მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი ჟურნალისტი თაკო ფეგრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში 20 ივნისიდან დღემდე განვითარებულ მოვლენებს გავიხსენებთ. ვისაუბრებთ საპროტესტო აქციების შესახებ, ასევე სამოქალაქო და პოლიტიკური პროცესების გამწვავებაზე გავაკეთებთ აქცენტებს. 20 ივნისს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში რუსი დეპუტატის ჩარჯდომას სამოქალაქო სექტორისა და ოპოზიციის პროტესტი მოყვა. საქართველოს პარლამენტის წინ მოქალაქეები შეიკრიბნენ, სადაც ითხოვდნენ შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი გახარიას, პარლამენტის თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის ვახტანგ გომელაურის გადადგომას. პოლიციამ მშვიდობიანი დემონსტრანტები ძალის გამოყენებით დაშალა, დაშავებულია ათეულობით სამოქალაქო პირი, მედიის წარმომადგენლები, ასევე სამწუხაროდ 4 ადამიანმა დაკარგა თვალი, დაშავებულთა შორის არიან პოლიციელებიც. სწორედ აქციის პირველ დღებს და განვითარებულ მოვლენებს გავიხსენებთ დღეს ჩვენ სტუდიაში. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ევროპული საქართველოს ნინოწმინდა ახალქალაქის რაიონული ორგანიზაცია თავმჯდომარე ბატონი არსენ გარაბედიანი, რომელიც აქციას პირველ დღიდან შეუერთდა როგორც თავად ამბობს, და ასევე სტუდენტი, რომელიც აქციას ახალციხიდან შეუერთდა, მერაბ ჩიტაშვილი. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. სანამ საუბარს დავიწყებდით, დღევანდელ გადაცემაში გქონდა ასევე სურვილი, რომ ყოფილიყვნენ ქართული ოცნების წარმომადგენლები, თუმცა არაერთი მცდელობის მიუხედავად ისინი დღეს ჩვენს გადაცემაში არ მოვიდნენ. ჩვენ შევეხმიანეთ როგორც ადგილობრივი შტაბის წევრებს, ასევე შევეხმიანეთ ადგილობრივ თვითმმართველობას, სამხარეო ადმინისტრაციას. უკვე ზუსტად ერთი კვირა თბილისში საპროტესტო აქციები გრძელდება, რომელსაც ყოველდღიურად უერთდებიან მოქალაქეები, ახალგაზრდები, რომლებიც ამბობენ, რომ არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ ეკუთვნიან, უბრალოდ მათ აქვთ პროტესტი ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებზე და მინდა, რომ პირველი კითხვა თქვენთან გადმოვიდე. მერე თქვენ ასეთი ახალგაზრდა ხართ და ასე შეუერთდით ახალციხიდან აი ამ საპროტესტო აქციას. როდის შეუერთდით აქციას და რა იყო თქვენი მიზანი, ან მიზეზი იმის, რომ წასულიყავით აქციაზე? Პირველ რიგში მოგესალმებით. მე შეურდი ამ აქციას პირველივე დღიდან, ნუ იმ წუთიდანვე როცა ისე. ანუ 20 ივნისს თქვენ იყავით? კი ბატონო, 20 ივნისს დაახლოებით საღამოს 7 საათზე, 7 საათიდან 8 ნახევრამდე მე ვიყავი აქციაზე, ამ პერიოდში შეურდი აქციას. ჩემი მთავარი მიზანი იყო არა პოლიტიკური ხრივ და პოლიტიკურ ჭილში აქციაზე დასწრება, არამედ მე ესე ვთვლი და ესე ვფიქრობდი, ეს იყო ჩემში რაღაცა ერთკაციანი პროტესტი, ერთკაციანი აქცია, სადაც მე ვუერთდებოდი არა პოლიტიკურ აქციას, არამედ ვაპროტესტებდი ჩემს ერთკაციან შემოადგენლობასთან ერთად რუსეთის ოკუპაციას. ჩემთვის არსებითი მნიშვნელობა არ ქონდა ფიზიკურად და რეალურად ხალხის რაოდენობას, მე იქ ვიყავი ჩემს ერთკაციან გუნდთან ერთად, ესე ვიტყვი. ერთკაციან გუნდს ვისაუბრებ, საკუთარ თავს, რა თქმა უნდა, და ვაპროტესტებდი მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის ოკუპაციას. ან თქვენი გაღიზიანება გამოიწვია რუსი დეპუტატის აიმ სავარძელზე და ოკუპაციამ, რაც მე ესე ვფიქრობ ზოგადად, ესე იგი ფასეულობათა შორის ყველაზე ღირებული, რაც კი ჩემში არსებობს, ამას შეეხნენ რაღაცა დონით, ანუ ეს არ უნდა მომხდარიყო იდეაში, და ვაპროტესტებდი იმას, რომ რუსული ოკუპაცია ბევრად უფრო მაღალ დონეზე წამოიჭრა ამ პერიოდში, ვიდრე ზოგადად რაღაცა ქართული თვით შექმნა და ქართული რაღაცა ჩემში რაც ის უფრო ეს ასპექტი. ამიტომ მე შევერდი არამხოლოდ აპოლიტიკურად, შევერდი იმ ხრივ, რომ მინდოდა გამეპრეტესტებინა ეს ოკუპაცია, რაც რეალურად დღესეც გრძელდება. ახსენე ერთი კაციანი შემადგენლობა, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ მეგობრებთან ერთად არ წასულ ხარ, შენ თვითონ გადაწყვიტე და წახვედი, თუ როგორ მოხდა, ანუ როდის მიიღე გადაწყვეტილება, რომ უნდა წახვიდე, ანუ ჯგუფთან ერთად არ იყავით თქვენ? არა, მე ვიყავი მარტო, არავისთან ერთად არ წასულარ, თქვენ წარმოედგინეთ, არც მეგობრებისთვის არ მithkwams, იმიტომ რომ ესე მინდოდა, ეს ჩემი ძალიან დიდი სურვილი იყო, რომ საკუთარი წვლილი შემეტანა ამ, ესე რომ ვთქვათ, პროტესტში, პროტესტის ნიშნად მივედი აქციაზე, და ეს იყო სრულიად აპოლიტიკური, აბსოლუტურად პოლიტიკა და პოლიტიკური ასპექტი გვერდზე გადავდე საკუთარი ინტერესები, დავთმე გარკვეული დრო, დავთმე იმ ყველაფერს, რომ მე ვიყავი ამ პერიოდში. ჩახვიდი თბილისში და როგორ განვითარდა შემდეგ მოვლენები? ანუ რა დაგხვდა თბილისში და ანუ ჩვენ ბევრს ვისაუბრებთ ამის შესახებ, როგორ იყო, ანუ რა პერიოდში შეუერთდი აი გითხარი და მე უკვე ბატონ არსასაც ვთქმევინოთ, როგორ მე როგორც უკვე გითხარით, ფაქტიურად და ფაქტობრივად დაწყების
დროდან ვიყავი, საღამოს შეუვერდი, აქედან რომ ჩავედი, უშუალოდ პირდაპირ მივედი აქციაზე, მართალია სხვადასხვა საქმეები მქონდა, მაგრამ გადავდე, როგორც გითხარით, გვერდზე გადავდე, საკუთარი ინტერესები, საკუთარი დრო და მივედი უშუალოდ აქციაზე, იმიტომ რომ ეს იყო ჩემი უდესი სურვილი და უდესი ესე რა თქვა, პიროვნული მოვალეობა, რაც უნდა გამეკეთებინა. იქ ჩავედი. კი ბატონო, მე მშვიდობიანი აქცია და თქვენ შეუერთეთ მშვიდობიან აქციას. კი ბატონო, მე ვიყავი მშვიდობიან აქციაზე, მივედი როგორც მშვიდობიანი, ესე ვთქვა, პიროვნება და შემდეგ აურზაურში. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, დამხვდა ის რაც იყო. კი ბატონო, ბატონო არსენ, თქვენთან მინდა გადმოვიდე, კითხვით, თქვენ ხართ ევროპული საქართველოს წარმომადგენელი. თქვენ როგორ გაემგზავრეთ ახალქალაქი ნინოწმინდიდან? მობილიზება იყო ეს, თუ ეს იყო თქვენი პირადი გადაწყვეტილება, რომ წასულიყავთ ან პარტიის გადაწყვეტილება და თქვენ რა პერიოდში შეუერთდით ამ აქციას, რა დაგხვდათ აქციაზე? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ ვაყურებელს. არანაირი მობილიზაცია არ ჭირდება საქართველოს დაცვას. ეს როგორც ყოფილი სამხედრო გეუნებით და როგორც საქართველოს მოქალაქე. აქ არ არის იმაზე, მოდით ეს ასპექტი ყველაფერს დავარქოთ თავის სახელი, ხო, გადავდოთ ამ ეტაპზე, ვინ არის ოცნების წევრი? მე გამიხარდებოდა აქ მენახ ოცნების წევრები, მაგრამ სამწუხაროდ, ნუ იცით როგორ, ნუ ვერც იქნებოდნენ. უნდა კონდეს იმის მორალური სახე, რომ იყვნენების მეც არა, არავის არ ვაყენებ შეურაცხყოფას, ხო, უბრალოდ მე მგონი ეს ისეთი თემაა, რომ აქ არც ოცნება მომდე შეიკავოს თავის საუბრისას, არც ნაციონალმა, არც ევროპელმა და არც ლეიბორისტმა და არც ჩემი მეგობარი სტუდენტი, ხო? ეგრე უნდა იყოს. მოდი ყველაფერს დავარქოთ თავის სახელი. აქ არანაირი მობილიზაცია არ იყო და არც იყო საჭირო. ჩავდე ტელევიზორი, ვნახე რა ხდება და დამთავრდა. ნუ აქცია დაიწყო მაგ წუთასვე ჩემში. კი ბატონო, ჩავედი ახლა დროის ფაქტორზე შემეკითხოთ, რაც დამჭირდა მანქანით თბილისში ჩასვლა, ხო, 3-4 საათი. ჩავედი როგორც რიგითი, მე რა ვიცი, აი, მშვიდობიანი დემონსტრანტი. ვიდე კი იქ და შემრეთ რომ გავყვეთ ქრონოლოგიას, ხო? ეს აი კი შეიძლება იქაც დღესაც ეს არის ზეპარტიული, არა აპოლიტიკური აქცია, არამედ ზეპარტიული. ეხლავე აგიხსნით. არ არსებობს, ხო, ეს იყო პოლიტიკის შეცდომა. მიზანმიმართული თუ უნიათო. ქენავთ რომ თავრობის შეცდომა თუ პოლიტიკური? აბა, აბა, აბა. თავრობის პოლიტიკური შეცდომა. აქ ეხლა უნდა სხვა საკითხია, ეს წინასწარ დაგეგმილი პროვოკაცია იყო ვიღაცების მიერ თუ უნიათო მთავრობის უნიათო შეცდომა? როცა აქ თქვენ ახსენეთ რუსი დეპუტატი, მოდი ტერმინი შევცვალოთ, ოკუპანტი ქვეყნის დეპუტატი არ გამოვრიცხავს, შეიძლება სადღაც რუსეთში არსებობს რუსი დეპუტატი, რომელიც ეწინააღმდეგება ოკუპაციას. ეწინააღმდეგება, ნუ არის, შეიძლება თეორიულად შეიძლება. კი ბატონო, რუსია, მაგრამ ამ შემთხვევაში არის ოკუპანტი ქვეყნის ოკუპანტი დეპუტატი. და ეს რო ჩამოიყვანეს, ეს უკვე პოლიტიკური შეცდომა, ანუ აპოლიტიკურს ამას ვერანაირად ვერ დავარქვევ. ზეპარტიული, კი ბატონო. მე გუშინ ვერ ვიყავი აქციაზე და ალბათ როგორც ვითარდება დღევანდელი დღე, დღესაც ვერ მოვასწრებ, ხო, აუცილებლად იქ ვიქნები. და იქ რა ვნახე, ზეპარტიული აქცია. ამასობაში პოლიტიკური, მაგრამ ზეპარტიული, ეს აღსანიშნავი აუცილებლად. იმიტომ რომ პოლიტიკის შეცდომა და მომავალში პოლიტიკამ უნდა გამოასწროს, კი ბატონო, ამ პოლიტიკის ფლაგმანი ამ შემთხვევაში იქნება მშვიდობიანი მოსახლეობა, არანაირი პოლიტიკური პარტია. მე იქ 5 დღე ვიდექი და არ ვიდექი როგორც ევროპული საქართველოს წევრი ან ერთ-ერთი რეგიონალური წარმომადგენელი ამ პარტიის, ხო, ვიდექი როგორც საქართველოს მოქალაქე. აი 5 დღე ახსენეთ ბატონო არსა, ეს მუხტი ჩაქრა ეტაპობრივად, იმიტომ რომ პირველ დღეს იყო უფრო დიდი დაარტყმაც იყო, ესეთი უფრო რთული დღეც იყო. შემდეგ და შემდეგ დღეებში როგორ განვითარდა მოვლენები? ნუ პირველ დღესაც მინდა რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ის დაიწყო აი ეს ძალის გამოყენება, რომელსაც ვამბობთ რომ პოლიციამ გამოიყენა ძალა და შემდეგ როგორ განვითარდა უკვე მოვლენები. მუხტის ჩახრობაზე არ არის საუბარი. პირველი დღე იყო ემოცია, ხო, აქციას აქვს ეტაპობრივად. პირველი დღე იყო ემოცია. ძალიან დიდი მძლავრი აი საპროტესტო ემოცია, რამაც გამოიყვანა ამდენი ხალხი. მუხტის ჩახჩობაზე ზედმეტი აქვს, აუ მუხტი არ ჩახჩობა, ხო? ეს არ არის ისეთი რაღაცა ყოველდღიური საკითხი, რაღაც პატარა გადაცდომა სახელმწიფოს. ხო, გვახსოვს ახლა ეს 7 წლის თავზე ვარ და მოწნების მართლობის. რამდენი შეცდომა აქვს დაშვებული. მაგრამ ნუ მუხტი სხვა თემაა. მუხტი როცა გეხება, ოკუპანტი გეხება, დღეს 10-ი, ანუ ოკუპაციის ხაზი აღარ გადის 10-ზე. ეს ხაზი გადის პარლამენტზე.
და ჩვენ გავრილოვი კი ბატონო ერთი გავრილოვი წავიდა, მაგრამ მოდით ნუ ვივიწრებთ. ნუ ვივიწრებთ. საქართველოს პარლამენტში ძალიან ბევრი გავრილოვი ზის, რომელიც გუშინ შევიდა გავრილოვის სიაში. ანუ ოკუპაციის ხაზი უკვე გადის პარლამენტზე. კი ბატონო, მოდი ვისაუბროთ პირველი აქციის პირველი ღამის შესახებ, როგორ განვითარდა მოვლენები ბატონო, არსებობდა შემო. მოდით მაშინ თქვენის ნებართვით ორი წუთი მინდა გავყვეთ, აი ქრონოლოგიურად გავყვეთ მოვლენებს. აქცია თვით დინებით არანაირი ორგანიზება არც საჭიროა. იქ რო ჩავედი ნახემე საქართველოს თავისუფალი საქართველო. თავისუფალი საქართველო იდგა და იცავდა თავის სამშობლოს, ხო? რა მოხდა მერე? მე ისე მომიწია იმ კიბეებთან ასე დგომა პირველ რიგებშიც და ბოლო რიგებშიც, ნუ აქცია ახლა მოძრაობ ხანაკეთ ხარხანიკით და მე აი პოლიტიკის კარეში აქ მე არც მელიას ადვოკატად არ გამოვდივარ და არც არაფერი. რეალურად გეუბნებით, იქ რამე კი ბატონო, როგორც ნებისმიერ ახლა ვიგეთქვით რა, ახლა ვიგეთქვით რა, როგორც ნებისმიერ აქციაზე, ახლა ბევრი აქცია გვინახია მოსულში, რა რამდენი წელია ვართ პოლიტიკაში და ყველა აქციაზე არსებობს რაღაც უფრო მეტად რადიკალურად განწყობილი ჯგუფი. კი ბატონო, არსებობს მაგი. ანუ ადასტოროთ რომ იყვნენ რადიკალურად განწყობილი, ახლა მაგი უკვე სხვა საკითხია, როგორც ახლა ირკვევა ძალიან ბევრი შემოგზავნილი სუსის თანამშრომლებია, სუსის აგენტურა და IP-ები და SIP-ების თანამშრომლები გაში ჩვეულებრივად DSS Facebook-ზე ვინც ადმუშავს და ზოგი ჩამოდის ჩემზე 10 წლით უფროსია და სტუდენტი ვარ რაღაცა გამოგონილი უნივერსიტეტის, ხო? ეგეთი ხალხი არ გამორიცხოვრო პირველ დღესაც. კი ბატონო, იყო რაღაც ჯგუფი, რომელიც უფრო მეტად რადიკალიზმით იყო ისა გამორჩეული. მაგრამ რაზე იყო საუბარი? პოლიციას თუნდოდა შენობის დაცვა, ანუ პარლამენტის შენობის, აქ არ არის პერიმეტრზე. როგორ გუშინ 82-92 დეპუტატი გამოდიოდა და მე როცი წინა სასამართლო პროცესი მოუწყეს მელიას პარლამენტში იმაზე, რომ შეჭრა უნდათ პარლამენტში, ანუ სამუშაო ოთახებში და ასე შემდეგ. ანუ ეს ნიშნავს და პარლამენტის პერიმეტრი და ტერიტორია სულ სხვა რამე. შეიძლება ვიღაცა უფრო რადიკალური მოდოდა. თუმცა პოლიცია ამბობდა, რომ სიტუაცია იმდენად დაიძაბა, რომ არ შეეძლოთ იქ. მოდით, მოდით რა, ჩემი თვალით მოგხსნათ. კი ბატონო, არა, მოდით. ეს არის გამოყენება. ხო, მე ეს არის ჩემი პოზიცია, ეს არის პოლიციის სამართალდამცავი. არ არის პრობლემა. ყველას აქვს თავისი აზრი და პლუს პოლიცია ახლა თავის ასაც გამოხატავს ამ ფაქტთან, ზან ცუდ ფაქტთან. სხვა რამეს კითხვით, გაღიზიანება და ის მოყვა იცით რადვის? როცა პოლიციამ გამოიყვანა სპეცრაზმი, გაიკეთეს ნიღბები, ხელში აიღეს იარაღი და სხვა რამეს კითხვით, თუ ვიღაც აპირებდა შეჭრას, ხო იქვე აი ორმეთში ვიდექით პოლიციასთან. იგი აი ძალიან ცუდი ფაქტია, გაზიწეს რეზინის ტყვეებს და იმ სამმარცხინოზე არ საუბრობ, დათვის გასაჩერებელ ტყვეებს რო ესროდნენ ხალხს. ხო შეიძლებოდა წინარიგები, ანუ წინარიგი იჭრეს პარლამენტში, ხო? პირველი სროლა და გაზის გაშვება დაიწყო უკანა რიგებში. უკანა რიგში ესროლეს ჯერ ან სუბოლოს აქციის ბოლო რიგებს ესროლეს გაზი. ეს უკვე იცით რა არის, უკვე აღარ არის შეცდომა. მაგა ხო შეიძლება გამოიწვია ესეთი რამე, რომ ხალხის მოძრაობა ჭკლეტვა და ასე შემდეგ. მიზან მიმართული. შემდეგ კი ბატონო, ხო, პირველი აი გაზი როგორც კი გაუშვეს, ხალხი მოშორდა მაგ მოედანს, ანუ ტერიტორიას პარლამენტის. რამდენად მიზან შეწონილი იყო, შემდეგ ნადირობა, ბოდიში ამ სიტყვისთვის, ნადირობა ხალხზე სროლა და პარლამენტიდან 2 კილომეტრის მოშორებით ხალხზე სროლა და ხალხის დაჭერა და გაზის გაშვება 3 და 4, ხო არ გრძელდებოდა ეს 15 წუთი, 6 საათი იყო გამოცხადებული ნადირობა მშვიდობიან დემონსტრანტებზე. გასაგებია. მოდი ვკითხოთ ახლა მერებს თქვენს შეესარით ამ ყველაფერს, ანუ იგივე გაზის გაშვებას, იგივე ტყუებს იქ იმყოფებოდით. კი, ადგილზე ვიყავი ამ. თქვენი ვერსია როგორია? თქვენი თვალით დანახული. ძალიან ბევრი ახალგაზრდა შეხვდებოდით იქ დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი შეხვდებოდით. ზოგადი მუხტი როგორი იყო და აი ამ გაზის გაშვების დროს ტყუების ფრქვევის ასე ვთქვათ, დროს თქვენი რეაქცია როგორი იყო და სად იყავით? მე აყოფილვარ პირველ რიგებში. ცოტა მოშორებიდან როგორც გეკითხა ჩემს ერთკაციან შემოგვიგულოსთან ერთად ავადევნებდი თვალყურს ამ ყველაფერს. მოხდი თამაუზაურში. აუზაურში მოხდი, რა თქმა უნდა, და ესე რომ ვთქვა, მე საერთოდ არ მომხვედრია, არც ტყვია, არც ეს რეზინის ტყვია, არც რაღაცა დარბევის ხრი ჩემზე ზეწოლა არ ყოფილა. თუმცა იყო ის ფაქტი, რაღაცა თვით გადარჩენის ფაქტი, რომ რაღაცა შეიძლება მიეფაროს, შეიძლება რაღაცა კონკრეტული ადგილი დატოვო და გადაინაცვლო. ანუ ადამიანები იფანტებოდნენ. კი. იფანტებოდნენ, მაგრამ არატოვებდნენ. იფანტებოდნენ გარკვეული პერიოდით,
მაგალითად საორიენტაცია დავიღოთ 5 წუთი. იმ კონკრეტულ ადგილას, იმ კონკრეტულ მომენტში ფატებოდნენ თორემ. როგორც ისიც აქცია არ დაშლილა, დღესაც მიმდინარეობს აქცია და ეს ყველაფერი იყო რაღაცა ესე დროებითი. ეს არ ყოფილა ერთჯერადი და ეს მოხდა და დასრულდა. ეს იყო დროებითი. პირადადაც მე მომიწია ლოკაციის შეცვლა, გადავინაცვლე სხვა ლოკაციაზე, თუმცა თვალყურს ადევნები მიმდინარე პროცესებს. როგორ ფიქრობ მე რა, იყო თუ არა საჭირო იმ პოლიციის მხრიდან თქვა ძალის გამოყენება, შეიძლებოდა თუ არა ისე დამშვიდებული იყო სიტუაცია და დაშლილიყო მშვიდობიანად, როგორც მშვიდობიანადაც დაიწყო პროტესტი, საპროტესტო აქცია, უგულისხმობ ახალგაზრდებს, თქვენაირ ახალგაზრდებს, როგორც დაიწყეს მშვიდობიანად, ასე მშვიდობიანად დაესრულებინათ. ამაზე ზუსტ პასუხს თქვენ ფიქრობთ რეალურად, რომ ეს იყო ძალის გამოყენება სამართალდამცველების მხრიდან? რა თქმა უნდა, ეს ფაქტია, რომ იყო, იმიტომ რომ რეალურად კადრებიც ამას გვიჩვენებს და რეალურადაც ნახე ეს ყველაფერი, მაგრამ ზუსტ პასუხს ამასთან დაკავშირებით ვერ გეტყვით, საჭირო იყო თუ არა. მე პირადად ზუსტი პასუხი შემიძლია გაგცეთ იმ კითხვაზე, რომ იქ მიმდინარე პროცესები და სამართალდამცველების განლაგება, მე რასაც უყურებდი, საკმაოდ ორგანიზებული იყო და საკმაოდ ესე ვთქვათ, კარგად ჩამოყალიბებული იდგნენ ეს პოლიციელები და თავიდან მისვლის მომენტში საერთოდ არ ყოფილა არც დაძაბულობა, არაფერი, მშვიდობიანი, ჩვეულებრივი მშვიდობიანი აქცია იყო. თუმცა აი რამ გამოიწვია ეს ყველაფერი, ამაზე ზუსტ პასუხს მე ვერ გეტყვით, რამ გამოიწვია ეს დარბევა იყო თუ დემონსტრანტების დაშლა, კონკრეტულ მიზეს და პასუხს ამასთან დაკავშირებით მე ვერ გეტყვით. თქვენ ყოფილი სამართალდამცველი ბრძანდებით, მოდი შევაფასოთ, შეიძლებოდა თუ არა იგივე ტყვიების გაზის გამოყენებით საპროტესტო აქციის დაშლა თუ ესე მშვიდობიანად დასრულება. და კიდევ ერთი საკითხს მინდა გაუსვა ხაზი, ჩვენ ნახეთ კადრები, სადაც სამართალდამცველები ასევე ეხმარებიან ადამიანებს, სადაც წყალს აწვდიან, და ნახეთ კადრები, სადაც სამართალდამცველები ძალის გამოყენებას ცდილობენ ამ ადამიანებზე. ანუ რეალურად იკვეთება თუ არა სამართალდამცველების ბრალი, თუ იკვეთება პასუხისმგებლობა უკვე ზედა ეშელონებში? კი ბატონო, არა, მოდით იცით როგორ, დავიწყოთ იქიდან, რომ პასუხისგებლობა სრულიად ამ სამარცხვინო დარბევაზე, არანაირი დაშლა დარბევაზე, მშვიდობიან დემონსტრატების დარბევაზე ეკისრება მართველ გუნდს, ანუ ქართულ ოცნებას, თავის მინისტრიანად, თავის შინაგან საქმეთა მინისტრით. მერე ჩავიდეთ იქ, იყვნენ კი ბატონო, ჩემი თვალით მაქვს ნანახი, როგორ პატრული, მადლობა პატრულს დღეიდან, აი შეიძლება სიმბოლური სიტყვა, მაგრამ მადლობა პატრულს, როგორ აი მაღალ დონეზე ინარჩუნებს თავის პროფესიონალს, მაღალ დონეზე. აქ აღარ არის საუბარი კრიმინალურ პოლიციაზე. კი ბატონო, იყვნენ გამორჩეული აი პოლიციელი, რომელიც ეხმარებოდნენ, რომელიც, მაგრამ აქ სხვა თემაა. ძირითადში ეს რობოკოპები, ეგრეთ წოდებული, და კრიმინალური დამიზნებით ესროდნენ ხალხს. კი ბატონო, ახსენეთ, პოლიციელი ვარ ყოფილი, 15 წლის სტაჟი მაქვს პოლიციაში, არა მარტო პოლიციაში, ძალოვან სტრუქტურებში გატარებული. ჩემთვის იყო აღმოჩენა ეს ტყვია. პირველად ვნახე ხო? ანუ იმერიშეს თქვენ შევდგა სიტყვებს არიანებ. ეს ტყვიები, ვაფშე როგორც ვიცი, გამოიშვება საკმაოდ დიდი ხანია უკვე. და საფარიზი დათვის და რაღაცა გასაჩერებლად და შოკებია და თითმის კერამიკა, ანუ უკვე ეს იცი ლეტალურია შეიძლება რაღაც მომენტში. და ჩემთვის იყო აღმოჩენა, პირველად გავიგე და 15 წლის სტაჟის მქონე პოლიციელი, რომელსაც აქვს გავლილი კოდორის მოვლენები 2008 წლის ომი, და პირველად რომ ნახე და პირველად გავიგე ესეთი ტყვია არსებობს პოლიციის მიმართ, აშკარად იყო ძალის გადამეტება. აშკარად გადამეტებას რომ შევისვათ, სადიზმი იყო ჩვეულებრივი. სადიზმი უმიზნებს პირდაპირ ჟურნალისტ ობიექტივში, ხო? ეს ის ფავს. ჩვენ ვახსენეთ ხო გადაცემა, რომ დაიწყო თქვენი ათეულობით, ათეულობით და ასეულობით დაშავებულია. 200-ზე მეტი მიმართა სავანტყოფოს, კი ბატონო. 200-ზე მეტმა ოფიციალურად მიმართა სავანტყოფოს, ხო? პირადად მე არ ყოფილვარ სავანტყოფოში. მეც მომხდა, ხო? ორი ტყვია მომხდა, თან მომხდა ეს ჭურვი ქვია თუ რაზე გაზრო უშვებს მერე და მეორე რეზინის ტყვია. არ არის პრობლემა, არ მეტკინა. მე მეწყინა, რომ მე მესვრის ჩემი პოლიციელი. იქ ტკივილზე არ არის საუბარი, კი ჩემის ხეული რაღაცას აიტანს. მაგრამ აქ სხვა თემაა, გული მეტკინა თუ მეწყინა, რომ ჩემი პოლიცია, ჩემი ქვეყნის საამაყო, როდესმე საამაყო პოლიცია ესვრის თავისივე მშვიდობიან მოქალაქეებს. და ჩვენ რა გავაკეთეთ? ვის თამაში ვითამაშით? ვისი თამაში ითამაშა ქართულ ოცნებამ? ჩართეთ რუსული მედია რა ხდება?
Բադրան Արսեն, այս ակցիայի թույլ զոգերտի դեմոնստրանտից ակցիայի մոնեցիլից խով, սակմանոտ ագրեսի ուլադ իկցեղոտա, թույլնեց սամարդալ դամցորլբիս մի մարդ տիղունեն ագրեսի ուլադ, մի մեզ միսրոմ ես ակցիա, դա պիզիկուր դազիանի բարանայիր գամարդլ է բարակս, թումցա իղնեն ադամիանի բրոմլեպից ասև է ագրեսի ուլադ իղնեն գացղոպելի սամարդումցոլեպիս միմարդում։ Արգ ամովրիցխով, կիտ է վերտխել ավունիշնավում, նե բիսմթան արիս թույտ դինեմիտ, թույտ օրգանիզեմիտ ակցիախով, իկ սխադասխով էրովնեմիս, լոգիկիս, չկույիս, ազրիս, խալխի, մարա էրտի իդեիս իրգլիվ, թավի սուպալի, դամուկի դեպելի սակարտուլով, ամասով աշիքի դեկ, ամոյիքությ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 ու Հոգործքի գավուշվես կազի, ձիրիթադա մասակի վետախմեպի չվեն բեգոբարս դայիշալա, իկրի պեպոտ են, մարա ուկ է շետևա պարլամենտան ախլոշի միսուլա վերց կանախործիել է բոտնեն, վերց կանախործիել է բնեն ես դեմոստրանտ Վերավի վեղար մի վիտոտա, հո գազի գավուշ ես տա իս պերիմետրի, հո դացլիլի, ու կացրա դավամթավորեք չեմ աս, հած է խեպամ ագրեսի ուլատ կանցխոբիլ, հո արսև ոս կադրեպիտ, հեսր ուշվեմ են կադրեպստարածա, Հոժելով դա շեմ դեկ տղես դայի բարոտ դակիտ խով, չէ ուլև ռած պրոցեդուր էպի սամարդալի խով, ավրսեպովս, սիսխլի սամարդլիս, ադմինիստրացիուլի կոդեկսի արսեպովս, դրա կամարդլեպավոս, իմ ասրոցա դաշլի լակցիազ է նադիրով, դարբ է ու լակցիազ է նադիրով, ռոցա սաստրապոևի վերաստրեմ դեն, մեկ իդետք ենի էթերի շաշվոլեմի դիդի մատլով ագադավուխադու իմ որդպիլիս էլ բիչ, արձախելի վիչ, էրձ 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 էր
მართველ გუნზე და პირადად შინაგან საქმეთა მინისტრზე ამ შემთხვევაში. კი, საუბარი მიდის ხშირად იმაზე, რომ აი ამ 20 ივნისის ღამეს, როცა გაზი გაუშვეს და როცა დაიწყეს ძალის გამოყენება, აქტივისტები გაფრთხილებულები არ იყვნენ და არავინ იცოდა, ანუ ბრწოთ ისინი ამბობენ, რომ არ იცოდნენ. თქვენთვის რამდენად იყო ცნობილი, რომ აპირებდნენ, აპირებდა სამართალ დამცავი უწყება ძალის გამოყენებას, ანუ ვიცოდით თუ არა გაზის ყუების და ასე შემდეგ. თუ ქონდათ გააზრებული, რომ როცა აქციაზე მიდიოდეთ, შესაძლებელია მას მოჰყოლოდა რაიმე ძალის გამოყენება, იმიტომ რომ ასეთი პრაქტიკები ბევრი გვაქვს გასულ წლებში ჩვენ. რა თქმა უნდა, როდესაც მიდიოდი, სრულად გააზრებული მქონდა, რომ მე მივდიოდი შვიდობ როგორც შვიდობიანი დემონსტრანტი, თუმცა შეიძლება გადასულიყო უფრო რთულ ვითარებაში, შეიძლება ძალის გამოყენებითაც რაღაცა დავერბიე, ცოტა უხეშად შეიძლება ითქვას დავერბიე. ეს რა თქმა უნდა გაანალიზებული მქონდა და რა თქმა უნდა მიზანმიმართულად მივდიოდი და მიზანმიმართულად გადავწყვიტე მიაღწასვლა. ხოლო რა შეეხება იმ კითხვას, ვიცოდი თუ არა პირადად მე ჩემზე ვისაუბრებ, სხვაზე ვერ ვისაუბრებ, მე პირადად არ ვიცოდი, თუმცა რეალურად უყურებდი, როგორ შემოვიდა ის სამართალდამცავი უწყებები, რომელმაც შემდეგ უკვე დაარბიეს მიმდინარე აქცია. კი ბატონო, ბატონო არსენ, კოპახიძის გადაყენება რომ მომხდარიყო ცოტა უფრო ადრე პარლამენტის თავმჯდომარის, როგორ ფიქრობთ, აი ეს აქცია უფრო მშვიდად დასრულდებოდა თუ ექნებოდა ისეთი გაგრძელება, როგორიც აქვს დღემდე, ეს 7 დღის განმავლობაში ყოველდღიურად აქციები? ანუ ეს იყო დაგვიანებული პროცესი, თუ ფიქრობთ, რომ ეს ასე უნდა ყოფილიყო? როგორც დღეს გახარიას მიერ მაკპოსტის დატოვება არის დაგვიანებული, ადრე უნდა დაეთო, ეგრევე კობახიძე უნდა წასულიყო. აი ეს კითხვაც მქონდა, აი ახლა თუ მოხდება გახარიას გადაყენება, რა იქნება შემდეგში? ანუ გაგრძელდება აქციები, გაგრძელებენ ის ახალგაზრდები აქციებს, თუ ფიქრობთ, რომ უკვე დასრულებულია და თქვენი მიზანი მიღწეული ამ შემთხვევაში? არა, აქ ჩემ მიზანზე არ არის საუბარი. აქციის მონაწილეებზე კიდევ ერთხელ ვახსენებ, ეს აქცია არის ზეპარტიული. ყველა პარტიის წარმომადგენელი იქ როგორც რიგითი საქართველოს მოქალაქე და რა წეხება გახარიეს წასვლას, კი ბატონო, ერთ-ერთი მოთხოვა თუ არა ის საკვანძო მოთხოვნა გახარიეს წასვლა, ხო? ლეგიტიმურად წასვლა, მორალურად არანაირი უფლება აღარ არსებობს მაგ პიროვნების მიერ მაგ თანამდებობის დაკავებას.
და უნდა წავიდეს და როგორც მუხტი კიდევ ერთხელ აღნიშნე, შეიძლება აქცია დაიშალოს, მაგრამ მუხტი საქართველოს დაცვის, საქართველოს ერთიანობის, თავისუფლების დაცვის მუხტი არასდროს არ გაქრება ხალხში. შეიძლება აქციამ სხვა ფორმატი მიიღოს, სხვა რაღაც სხვა სფეროში გადაინაცვლოს, შეიძლება ინტერნეტში გადაინაცვლოს, მაგრამ გახარია უნდა წავიდეს. ეს არის აი ძალიან სასწრაფოდ გადასადგმელი ნაბიჯი მთავრობის მიერ. აუცილებლად გახარია უნდა წავიდეს. კი ბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ, მერაბა კობახიძის გადაყენება ცოტა უფრო ადრე რომ მოხდარიყო? საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის გადაყენებას ითხოვდნენ აქციის მონაწილეები, როცა გამოვიდნენ, ხო, და არა მხოლოდ მის სხვა პოლიტიკური ფიგურების გათავისუფლებასაც, ცოტა უფრო ადრე რომ მიექცია მთავრობას თქვა ამ მოთხოვნისთვის ყურადღება, მოხდებოდა თუ არა აქციის მშვიდობიანად დაშლა? თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ანუ იმიტომ რომ იქ იყავით და გესმოდათ ადამიანების საუბარი, ადამიანების მოთხოვნა და ადამიანების პროტესტი? მე პირადად ისევ ჩემზე ვისაუბრებ, არ ექნებოდა მნიშვნელობა და არც ახლა არ ექნება მნიშვნელობა იმას, თუ ამ პოსტზე ვინ იქნება. მოხდა პირადად ჩემთვის და ქართველი ხალხისთვის სამარცხინო ფაქტი, ის ფაქტი, რაც რეალურად დღეს გვაქვს, და არსებითი მნიშვნელობა პირადად ჩემთვის არ ექნებოდა ვინ იქნებოდა ამ სავარძელზე საქართველოს მხრიდან. არ აქვს კონკრეტულ სახელს გვარს მნიშვნელობა, უბრალოდ გამიხარდა ის, რომ ეს სამარცხინო ფაქტი, სამაგალითად ჩვენ ქართველმა ხალხმა, პირადად მე როგორ სტუდენტმა, ჩემმა მეგობრებმა და ამ რაღაცა ერთი იდეის და მიზნით შეკრებილ ხალხმა დავგმეთ ეს ყველაფერი და ვაჩვენეთ ძალიან ბევრ ადამიანს ის, თუ როგორ არ უნდა მოიქცე და რა დაემართება იმ ადამიანს, რომელიც საკუთარ ინტერესებს დააყენებს ფაქტობრივად ქვეყანაზე წინ, ქვეყნის ინტერესებზე წინ. დიდი მადლობა, დასასრულისკენ უნდა წავიდეთ, უნდა შევეხოთ ნიკა მელიას ამბავსაც. გუშინ პარლამენტმა მას იმუნიტეტი შეუწყვიტა, დღეს კი 20,000 ლარიანი გირაოთი გათავისუფლდა, ასე ვთქვა, და გადარჩა დაპატიმრებას. როგორ ფიქრობთ, აი ეს პროცესი უფრო ხო არ გააღრმავებს აი ამ საპროტესტო აქციებს და უფრო მეტად ხო არ იმოქმედებს, თუ პირიქით ეს იქნება მიზეზი იმის, რომ სიტუაცია ნელ-ნელა განიმუხტოს? კი ბატონო, ჩვენ გუშინ მოვესწარით ძალიან სამარცხინო ფაქტს. პარლამენტში იჯდა 90-ზე მეტი გავრილოვი და წინა სასამართლო პროცესი მოუწყეს ნიკა მელიას. კიდევ ერთხელ გიმეორებ, მე ახლა ნიკა მელიას ყავს ძალიან შესანიშნავი ადვოკატი. ვულოცავ, რომ არის თავისუფლებაზე თავისთავად. მაგრამ რა მოხდა გუშინ? ერთმა ნიკა მელიამ, პიროვნებამ, ნიკა მელიამ, საქართველოს მოქალაქემ, ამასობაში არა როგორც დეპუტატმა, დაამარცხა ქართული ოცნების უმრავლესობა. და რა იყო? გუშინ იყო იგივე ძალის დემონსტრირება. კაი, არ ვიცი ახლა მოსამართლე, ნუ ეხ მიიღო ბრძანება აშკარად, როგორც ხდება, რომ გამოეშვა ნიკა მელია დღეს. გუშინ რა მოხდა? გუშინ იყო მცდელობა რა ჩვეულებრივ, რომ ძალა აჩვენეს, ძალა როგორი ძალა? ჭყალებში ძალა ამასობაში, რომ საქართველოს დაცვა, საქართველოს მთლიანობის დაცვა, ეროვნული ინტერესების დაცვა, ოკუპანტის არ შემოშვება და მაგის წინააღმდეგობის გაწევა ოკუპაციისთვის შეიძლება იყოს დასჯადი. გუშინ ჩვეულებრივად იჯდა საქართველოს პარლამენტის უმრავლესობა და ასამართლებდა, ხო? გუშინ რომ საუბრობდნენ, აი მტკიცებულებები არსებობს, არის აი სრული პაკეტი ამ მტკიცებულებს, დღეს რა პასუხი უნდა გასცენ საქართველოს მოსახლეობას, საზოგადოებას რა პასუხი უნდა გასცენ? მოსამართლემ ჩათვალა, რომ არ არის საკმარისად საქმე შემოტანილი, ის რაღაც მტკიცებულების ბაზა არ არსებობს, თორე არ გამოუშვებდა. და ფაქტია, გუშინ მოსამართლე მიიღო ბრძანება. თავისთავად ახლა მურუსიძეს მოსამართლეს რა მოეთხოვება, ან ჩინჩალაძის მოსამართლეს, ხალხო კაი, რა მოეთხოვება? არის ჩვეულებრივი მარიონეტი არის ოლიგარქის ხელში. და მანამ ეს დეოლიგარქიზაცია თავისთავად მშვიდობიანად არჩევნებით დემოკრატიულად არ მოხდება და არ ჩატარდება სრული რეფორმები სასამართლო სისტემაში, ძალოვან სისტემაში და ყველა სფეროში. სამწუხაროდ ვიგდებით იმ რეალობის წინ, რომ წლებიდან წლემდე ვიმეორებთ იგივე შეცდომებს. სამწუხაროდ დღეს ვართ მაგ რეალობაში. კი ბატონო. და ბოლოს შევაჯამოთ, მერაბ, როგორ ფიქრობ, როგორ უნდა განიმუხტოს სიტუაცია, რა, როგორ გაგრძელდება, იმიტომ რომ უკვე 7 დღის განმავლობაში ეს აქციები გრძელდება და გრძელდება, თქვენი მოსაზრება როგორია? ერთი შეიძლება რომ დასრულდეს ეს ყველაფერი, განიმუხტოს სიტუაცია და დამშვიდნენ ადამიანები, თქვენ თუ აპირებთ კვლავ რომ შეუერთდეთ აქციას თუ გაგრძელდება?
პირადად მე ესე ფიქრობ, რომ ესე ზუსტ დროს, ზუსტ თარიღს, ხანგრძლივობას ვერავინ ვერ გვეტყვის, იმიტომ რომ აქციაა. რა უნდა მოხდეს რეალურად? რა უნდა მოხდეს? რა, ჩემი გადმოსახედიდან, სამაგალითოდ უნდა დაისაჯონ ის პირები და რაღაც დონეზე უნდა დათმონ, რა თქმა უნდა. ისპირებში ვის გულის ხომ ხანო პირები რომლებიც იმ ისპირები რომლებიცაც მე პირადად ვთვლი რომ არიან დამნაშავეები და რამხრივ როდესაც რუსი პიროვნება დაჯდა ჩვენს შეუშეს არამხოლოდ შეუშეს საკმაოდ მნიშვნელოვანი ადგილსაც დააჩინეს ეს პირადად ჩემთვის ეს არის სახელმწიფოებრაზე მეტი სადაც ესე ვთქვა ძალიან ბევრი ქართველ ადამიანს გადააბიჯეს ფეხი გადააბიჯეს და ესე ვთქვა სასირცხვილო რაღაც გააკეთეს მე ვფიქრობ რომ ამის გაგრძელება დიდი ხანი არ გაგრძელდება მოხდება რა თქმა უნდა ხალხის მხრიდანაც ეს უკვე კონკრეტული მიზანი ვისაც აქვს ამ ჯგუფის მიმართ გარკვეული ინტერესების დათმობა, მაგრამ არამთლიანად დაკმაყოფილდება, მე ეს ვფიქრობ, მათი მოთხოვნები. რაღაც დონეზე მაინც. თუმცა არ მინდა იმ ისე დავტოვო ეს ეთერი, რომ არ ვახსენო ეს ფაქტი, ზოგადად დაახლოებით იყო 15000 ადამიანი გამოსული, ნუ კონკრეტული რაოდენობა რა თქმა უნდა რთულია ამის. მაგრამ პირადად მე ესე ვფიქრობ, როგორ 15000 ადამიანს არ შეეძლო პარლამენტში შესვლა, ცოტა რო შევიდეთ და ჩაუღრმავდეთ უფრო პოლიტიკურადაც, თუმცა გამოვფიქრობ, რომ პარლამენტში შესვლების დრო უკვე დამთავრდა. ეს ყველაფერი უნდა მოხდეს რაღაც ცივილურად და ადამიანურად. შედობიანი აქცია. რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა. მე ბატონო არსენ შევაჯამოთ, როგორ შეიძლება განიმუხტოს სიტუაცია, თქვენ თუ აპირებთ მომდევნო დღეებში თუ გაგრძელდება აქცია, რომ შეუერთდეთ და აი, რა არის გამოსავალი ასეთი სიტუაციიდან? აუცილებლად შეუერთდები ხვალიდან. აქცია გაგრძელდება, მაგიტომ მთავრობას არ უნდა გაგება ხალხის ხმის. ხალხი რა სიტყვას? ჩვეულებრივად არის ჩამოყალიბებული მოთხოვნები. პროპორციული სიით არჩევნები, რათა ეს მოვიშოროთ ყველა რაიონში პატარა გავრილოვები და პატარა ბიძინები, მაგის გარეშე არიან ჩვეულებრივ ფეოდალებად ჩამოყალიბებული ყველა რაიონში. მეორე, უნდა წავიდეს გახარია, მთავრობას მოუწევს გახარიის გაშვება, გახარიას გაშვება. ეს არის დროის ფაქტორი და რატომღაც აგვიანებს, ძალიან აგვიანებს უკვე. უნდა აგონ პასუხი ყველა იმ სადისტმა, უნდა აგოს პასუხი ყველა იმ სადისტმა, რომლებიც წესროდნენ მშვიდობიან დემონსტრანტებს, რომლებმაც თვალები დათხარეს ხალხს, თავები გაუხრიტეს და მოწამლეს ამდენი ასობით ადამიანი. კიდევ ერთხელ ვიმ 200-ზე მეტი ოფიციალურად არის სავანტყოფოში, იყო სავანტყოფოში და რამდენი კიდე არ მივიდა თავი არიდა სავანტყოფოს და რაღაცნაირად, დაუთმო თავისი ადგილი, უფრო ძიმედ დაშავებულს, ხო? ყველა ეს პიროვნება უნდა იყოს უკაცრესად დაშჯილი, რათა პოლიციაში არ გამოჩდეს დაუსჯელობის სინდრომი. ეს არის ყველაზე დიდი საშინელება, როცა პოლიციელს აქვს დაუსჯელობის სინდრომი. მესამე ძირითადი მოთხოვნა. აი ეს მოთხოვნა, რომელიც დღევანდელ მთავრობამაც, ხვალინდელმაც და ზეგინდელმაც უნდა გაითვალისწინოს. ეგრევე ხალხის ხმა უნდა გაიგოს, ეგრევე მაგწუთას და შეუსრულოს ხალხის დაკვეთა, რათა ჩანს, რომ ხალხი ბძენია, ხალხი ყველაფერს ხედავს და ხალხის მოთხოვნა არის აბსოლუტურად ლეგიტიმური. ბატონო, ანუ თუ ეს მოთხოვნები შესრულდება, მაშინ განიმუხტება, ფიქრობთ, ქვეყანაში? აუცილებლად, აბა, ეხლა აქცია ქვეყნის სასარგებლო ხო არ არის? არავის არ უხარია იქ დგომა იმ სიცხეში და იმ წვიმაში და იმ ტყუების ქვეშ და იმ გაზის ქვეშ, ხო? მაგრამ ქვეყანას თუ სჭირდება, საქვეყნო საქმეა. ხალხი გამოდის. ხალხი გამოდის და ხალხი გამოსულია და უკვე დგას. ამას ვერ ხედავს მარტო შეშინებული ბიძინა, რომელიც სპეცნაზმის, სპეცრაზმის, რა ვიცი, სავარძელში თუ ყავს, არ ვიცი, სპეცრაზმში ძინავს, სპეცრაზმში იძღვიძებს. სპეცრაზში ანუ არისვენებს ჩანს უკვე მაგის აგონია. კარგით ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ფიქრობ, რომ საინტერესო საუბარი გამოგვივიდა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენოთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ევროპული საქართველოს ნინოწმინდა ახალქალაქის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე არსენ კარაპეტიანი და აქციის მონაწილე ახალგაზრდა სტუდენტი, რომელიც შეუერთდა ახალციხიდან ამ აქციას, მერაბ ჭიტაშვილი. ჩვენ გემშვიდობებით მადლობა კიდევ ერთხელ მონაწილეობისთვის და ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენოთ, რომ ერთმანეთს პარასკევში ხვდებით ნახვამდის.
Thank you.